Ამიტომ ბალანჩივაძის სახელობის ოპერისა და ბალეტის პროფესიულ თეატრში ჯორჯ ბალანჩინის სახელობის საერთაშორისო ქორეოგრაფიული ფესტივალი გაიხსნა. თეატრის სცენაზე მაყურებლის წინაშე საბალეტო სტუდიის პატარა ვარსკვლავები წარსხდნენ. Ფესტივალში მონაწილეობა ქვეყნის მასშტაბით 15-მდე საბალეტო სტუდიამ მიიღო. მოწვეულია სოლისტები იტალიიდან, ესტონეთიდან, ლატვიიდან, გერმანიიდან და სხვა ქვეყნებიდან. ფესტივალის სპეციალური სტუმარი ბალეტის ქართველი ვარსკვლავი ირმა ნიორაძია, რომლის დებიუტიც 11 წლის ასაკში, სწორედ მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის ოპერისა და ბალეტის პროფესიული თეატრის სცენაზე შედგა. ბალერინამ ქორეოგრაფიული დარგის პოპულარიზაციის თვალსაზრისით მსგავსი ფესტივალის მნიშვნელობაზე ისაუბრა. საღამოში მონაწილეობას ღებულობენ ახალგაზრდა თაობა, როგორც სახელმწიფო პროფესიული, აგრეთვე მოყვარულთა ქორეოგრაფიული სასწავლებლებისა და სტუდიების მოსწავლეები, და ეს საღამო ეძღვნება და ეს ფესტივალი ატარებს ჯორჯ ბალანჩინის, ცნობილი ამერიკელი ქორეოგრაფის ჯორჯ ბალანჩინის სახელს, რომლის მამაც მშობლებს საერთოდ მათი კერა, მათი ფესვები მოდის ქუთაისიდან. პირველად მე ვიცი ეგ როცა 11 წლის ვიყავი და ჩემი დებიუტი სწორედ აი ამ სცენაზე შედგა. ეს არის ძალიან დიდი საშუალება ქუთაისში ქორეოგრაფიული დარგის პოპულარიზაციისათვის. რა თქმა უნდა, ეს ფესტივალი მიზნად ისახავს ევროპული თანამედროვე ქორეოგრაფიის ტენდენციების გაზიარებას და აგრეთვე ჩვენი ეროვნული ხელოვნების ინტეგრაციას ევროპის კულტურულ სფეროში. დაიწყო ჯორჯ ბალანჩინის საერთაშორისო ფესტივალი, სადაც მონაწილეობას იღებს 6 ქვეყნის სოლისტი, წამყვანი ბალერინები საბალეტო სკოლებიდან. ასევე მოწვეულია ოფიციალურ სტუმრად მსოფლიო ბალეტის ქართველი ვარსკვლავი ირმა ნიორაძე, საქართველოს სახალხო არტისტი მაკა მახარაძე და ამერიკის შეერთებულ შტატებში ახალგაზრდობის საკითხების წარმომადგენელი ელჩი ანა ლეჟავა. ფესტივალის გახსნას მხარისა და ქალაქის პირველი პირებიც დაესწრნენ. იმერეთის გუბერნატორმა გივი ჭიჭინაძემ მსგავსი ფესტივალების კულტურულ მნიშვნელობაზე ისაუბრა. დიდი მოვლენაა ჩვენი ქალაქის კულტურულ ცხოვრებაში დღეს საფუძველი ეყრება ტრადიციულ, ალბათ ტრადიციულ ფესტივალს, რომელსაც აქვს საერთაშორისო დატვირთვა და ძალიან მაღალი დონის სტუმრები არიან ქუთაისში ჩამოგზავნებული. ჯორჯ ბალანჩინის სახელობის საერთაშორისო ქორეოგრაფიული ფესტივალი 2017 წელს ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის მიერ დაფუძნდა.